ჩაქვში რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებლები ანტისანიტარიას უჩივიან. ტერიტორიას, რომელსაც მგზავრები მატარებლიდან გადმოყრილი ნარჩენებით ანაგვიანებენ, შესაბამისი სამსახური იშვიათად ასუფთავებს. ქობულეთის გამგებელი პასუხისმგებლობას საქართველოს რკინიგზასა და მოსახლეობას აკისრებს. დეტალები ლანა ძაძამიას სიუჟეტში. ერთჯერადი გამოყენების ნივთები, პოლიეთილენის პარკები და ბოთლები, სანაპიროსთან მიმოფანტული აღნიშნული საგნები ჩაქვში რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებთათვის ყოველდღიური რეალობაა. მოსახლეობის თქმით, ტერიტორიას ძირითადად მგზავრები აბინძურებენ, რომლებიც ნაგავს მატარებლიდან ისვრიან. მე მაგინის ნაგავი ვყარო ხანე და მაგინისი გიქნაო. მადი როდის იცი, რომ მოდის ხშირად ძალიან, იქიდანს მოდის, აქადანს ხონდის და ერთმანეთს რომ იმაშობიან, უნდა ერთმანეთს დაეჯახონ, ხო? აჩერებენ. მაშინ ყრიან ნაგავს. აქ ზაფხულში ჯოჯოხეთია, ამბობს ქობულეთის ქუჩაზე მცხოვრები გალინე ივაშოვა. მოსახლეობა ტერიტორიის მეტი ინტენსივობით დასუფთავების აუცილებლობაზე საუბრობს. ტერიტორიას 50 წელზე მეტია საკუთარი ძალებით ვასუფთავებ, ანტისანიტარიას უკვე მივეჩვიეთ. აქ ზაფხულში ჯოჯოხეთია, ტერიტორია უფრო ხშირად უნდა დასუფთავდეს. აქაურობას ძირითადად მატარებლის ბაქანზე დგომისას მგზავრები აბინძურებენ. ტერიტორია ქობულეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიულ საზღვრებშია მოქცეული. ქობულეთის მუნიციპალიტეტის გამგებელი ამბობს, რომ პრობლემის შესწავლა და შესაბამისი რეაგირება მოხდება. გიორგი რომანაძე პასუხისმგებლობას საქართველოს რკინიგზასა და მოსახლეობასაც აკისრებს. ეს არის ცენტრალური გზა და მისი მიმდებარე ტერიტორიები, რომლებსაც ჩვენ ვაფინანსებთ დასუფთავების სამსახურს, თუმცა ეს მიმდებარე ტერიტორიები, რაც რკინიგზას ეხება, ეს არის საქართველოს რკინიგზის პრეროგატივა, თუმცა ის რაც არის, თქვათ, მოსახლეობასთან, მე მინდა მოსახლეობას გასაგონად თქვა, რომ კარგი იქნება მათი ჩართულობაც რო იყოს აი ამ დასუფთავებაში. ქობულეთის მუნიციპალიტეტს აქვს ასეთი ტრადიცია, რომ ფაქტიურად ყველა თემის წუნებულებს მოყავს რამოდენიმე ადამიანი და ჩვენ ვატარებთ დიდ დასუფთავების აქციას. სავარაუდოდ ამ კვირაში ჩვენაც იქნება და ჩავატარებთ აი ასეთ აქციას და სავარაუდოდ ეს მოიცავს აღნიშნულ ტერიტორიასაც. საქართველოს რკინიგზაში აცხადებენ, რომ ნარჩენების გატანა მათი პრეროგატივა არ არის. პრესსამსახურის განცხადებით, მატარებელი ურნებით უზრუნველყოფილია. დაჩი ცაგურიას თქმით, უწყება მიმდებარე ტერიტორიაზე ნარჩენების შეგროვებას სისტემატურად ახორციელებს და სამომავლოდაც გააგრძელებს.